იქნება ადამიანი, პირველი ადამიანები, რომლებიც გასახლებული არიან იდეალურ გარემოში. ამას ქვია სამოთხე, ამ იდეალურ გარემოს. სადაც არანაირი პრობლემა, რაც დღეს გვაგვაჩნია ჩვენ ხოლმე, ხო, ადამიანებს რა, ნუ ჩაცმის, დახურვის, ეკოლოგიის, ხო, არც ციოდათ, არც შიოდათ, არც თქვათ ავდრის ეშინოდათ, ანუ იდეალური სამყარო, მოდი დავარქვათ, იდეალური მატერიალური სამყარო დავხვდათ მათ ადამიანებს, თვითონ გაშეკნილი და მათ აი ეს ყოფითი პრობლემები მათ არაწუხებდათ, არანაირად. დღეს ჩვენ ადამიანებს ყველა ამ პრობლემის ავად თუ კარგად გადაჭრა მიწევს. ეს ფაქტია, ხო? რა ჩავიცვა ადამი ხო როგორ გავთქვით, ხო? და ასე შემდეგ და რა ჭამოთ? პარადიგმებია შეიძლება ითქვას, ხო? და შეიძლება ითქვას, თანამედროვე ცივილიზებული სამყაროს საფიქრალი საზრუნავი. ანუ ამ ხრივ პირველ ადამიანებს არ ქონდათ მსგავსი არანაირი საზრუნავი. და მისცა ღმერთმა ორი ცნება. ანუ რა? რომ მათ ნება ეძლევა ყველა პროდუქტის თუ ხილის მიღებისა და არ ეძლევა მხოლოდ ორი რაღაცის ჭამის უფლება. ეხლა ეს მოდი დავარქვათ ამ მითითებას ღმერთისა. ეს შეიძლება იყოს ცნება დავარქვათ. მართლა დავარქვათ უნება, რომ რაღაცნაირად შეზღუდულობა დაუწესდა ღმერთმა პირ ადამიანებს. აკრძალვა დავარქვათ, დავარქვათ აკრძალვა. კანონი დავარქვათ, დავარქვათ კანონი. და მე დავსვათ კითხვა. რა საჭირო იყო ღვთისგან აი ამ კანონის მიცემა ადამიანებისთვის? თუ კი თქვათ ეს თანაც ექცეოდა ადამიანებს საცდურად, თქვათ, ხო? ამას ძალიან მარტივი პასუხი არის. ეს რაღაცა მახე კი არისო, თქვათ. მოდი ამ შემთხვევაში მე ღმერთის პოზიციას ვიცავ ახლა შემთხვევაში და აი ამ ღმერთის мотиваციას ხსნი. ანუ ეს რაღაცა აკრძალვა ადამიანების მიმართ, რაღაცა მახე კი არისო, თქვათ, აი ჩასაფებულია ღმერთთან და შეგეშალო და დაგიჯერება. თქვათ, არა, პირიქით. ეს იყო ერთგვარად ამ ადამიანების პოტენციალის შესაძლებლობების რეალიზება. და რატო? იმიტომ რომ ადამიანები ღმერთმა ხო შექმნა თავის მსგავსად და ხატად. და რა შეგვამარეობს ეს მსგავსება და ხატება ადამიანების ღმერთთან? თავის შემოქმედა. რაში მსგავსებიან? და რა მისნაირები არიან? სწორედ რა თვისებებში რა ჩვენ მისნაირი ყურები გვაქვს თვალებ, რა თქმა უნდა, ყობა რაში მსგავსებით მას. ერთი პირველი იმაში რომ ჩვენ მასავით გვაქვს თავისუფალი ნებელობა, რაც გამოიხატება თავის ყოველ არჩევანში, ესეთი მსგავსებით იმხარე არის და მეორე არის გონიერება, მოაზროვნება, ანალიტიკური უნარი. აი ამ ორი კრიტერიუმით, ამ ორი ფუნდამენტური თვისებით ჩვენ ვართ შექმნილი და რითაც ჩვენ განსხვავდებით სხვა შექმნილი სამყაროს არსებებისგან. აი და თან მსგავსებით შემოქმნეს. ახლა გონიერება აკრძალვა იყო ეს, მაგრამ მეღამეს აკრძალვაი არისო, არ მეტიყო რეალიზება იმ თვისებებისა, რითაც ადამიანის გასება თავი შემოქმნეს. ანუ თუ კი ადამიანს ხონდა არჩევნის თავისუფლება მიცემული, თუ კი მას ხონდა ანალიზის საშუალება, ესე იგი მას მიეცავდა, რომ არ ეჭამა რაღაც ნაყოფი. ესე იგი ადამიანი დაფიქრებოდა, გაანალიზებდა და მე აირჩევდა რაღაცას, ხო? ეჭამა თუ არ ეჭამა, მართალია რა. ანუ თუ ის თანახმა ექნებოდა ყოფილიყო ღმერთთან, ანუ ღვთის ცნებას გაითვალისწინებდა, ის აირჩევდა იმ ქმედებას, ანუ ან რომ არ ეჭამა ის ნაყოფი. თუ არ ექნებოდა თანახმა, აქაც თავისუფალი ადამიანი და მის ნებელობის რეალიზების საშუალება იძლევა ეს რაღაცა აკრძალვა. ანუ ეს აკრძალვა ყოფილიყო, სად უნდა ყოფილიყო რეალიზება ამ ნიჭებისა და თვისებებისა? თავისუფალი არჩევანი, თვითონ სამოთხეში იდეალურ სამყაროში რა უნდა აერჩია? ყველაფერი სადაც კარგი იყო, მართალია რა. ამიტომ ეს მაინდამაინც აკრძალვა კი არ არის, არამედ პირიქით ადამიანების თვისებების ფუნდამენტური ღირსების რეალიზების საშუალება. მართალია ადამიანებმა ცუდად გამოიყენეს ეს, მართალია ცუდი არჩევანი გააკეთეს, მაგრამ მაინც მათი არჩევანი იყო, მაინც მათი თვისების, ანუ თავისუფალი არჩევანის
გამოხატულება იყო ის ცუდი არჩევანიც.